მოგესალმებით, მეგობრებო, ვარ Crazy Mate და დღეს მინდა შემოგთავაზოთ პატარა პოდკასტი, ასე რომ ვთქვა და გესაუბროთ ჩემ არხზე. ნუ ბოლო დროს ეცითებდი დიდი 1-4-ს, ამით დავიწყოთ დიდი 1-4-ს. პირველი ვიდეო ავიდა 70 ლაიქზე, მეგობრებო, ავიდა 500 ნახვაზე, შენი ერია ჩემი არხის მიხედვით, იმიტომ რომ მაქვს შესაბამისი გამოწერები და ნახვაც კარგი ქონდა და ლაიქებიც. დავდე მეორე ნაწილი, მეგობრებო, ავიდა მოთხოვნილ ლაიქებზე 60 ლაიქზე ავიდა და ნახვებიც ქონდა მეორე ნაწილის ერთის და დავდე მეგობრებო მესამე ნაწილი და მესამე ნაწილზე ძალიან გამიფრთხილდა ხასიათი, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ავიდა 34 ლაიქზე ძლივს ავიდა, მეგობრებო, 34 ლაიქზე ძლივს ავიდა და 250 ნახვა ქონდა თუ რაღაცა. გული დამწყდა, მეგობრებო, ძალიან ამაზე, იმიტომ რომ შევხედე, ვიცოდი რომ კაი თამაში იყო, ვიცოდი რომ მოგწონდათ და გადავიღე და რა ვიცი, მეგონა რომ კაი ნახვებს მოაგროვებდა და ასევე ბოლო ვიდეო Clash Royale-ზე ძალიან ცუდა ნახვა ქონდა და ასევე ლაიქი, მეგობრებო. რა ვიცი, მედია ამის შემდეგ რეაქტიულებთ, იმიტომ რომ როგორც იცით, მეგობრებო, ვიყიდე მიკროფონი 60 ლარი მეცნობი, მეგობრებო, და ეს გავაკეთეთ ისევ თქვენთვის, ხო? და სხვისთვის არა, იმიტომ რომ მინდა კარგად გესმოდეთ ხმა, მინდა კარგი ხარისხის ვიდეოები გავაკეთო და ასე შემდეგ. ასე რომ თქვენი ხარდაჭერას მჭირდება უკვე ვარ თითქმის 800, მეგობრებო, 800 გამომწევზე ვარ თითქმის. ეს ცოტა არ არის დამერწმუნებით და საჭიროებს თქვენგან აქტიურობას. ხო, მინდა ბევრი ლაიქები, მინდა ნახვები და აქტიურობა თქვენგან, რა თქმა უნდა, და მინდა მოიწოდოთ აი აქ კომენტარებში დაწეროთ რა თამაშის ნახვა გინდათ. Clash Royale გადავიღო, არ გადავიღო, რა ვიცი. უკვე ისე ვარ, იმიტომ რომ ბოლო დროს წარმოიდგინეთ უკვე იმასაც დავფიქრეთ თუ აღარ რო აღარ გადავიღო ვიდეოები, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ნახვები ქონდა Subscribe-ებთან შედარებით, მეგობრებო. თქოთ, იაქტიუროთ. და რა ვიცი, რა ვაპირებ უფრო მაგარი ვიდეოების გადაღებას, იცით, გეტყვით კიდევ ერთხელ, იქნება ვინმე ახალი ხართ. უნდა ჩავაბარო ეხა გამოცდები, მე-12 კლასში ვარ, თუ ვახერხებ დროს რამოდენიმე ხანს რო აი წარმოედგინეთ საღამოთი უმეტესწილად რომ გადავიღო ვიდეოები და შემოგთავაზოთ, ასე რომ თქვათ, ასე რომ გთხოვთ იაქტიუროთ, უნდა ჩავაბარო, შეიძლება ჩავაბარო კომპიუტერებზე, ნახოთ რა იქნება აუცილებლად გეტყვით თქვენ და შეიძლება გავაკეთო შემდეგ ის ზაფხულში გავაკეთო ასეთი არხი, რასაც ვისწავლი უნივერსიტეტში, რამე პროგრამირებას თუ რაღაცას, შევეცდები თქვენს გასწავლოთ და რა ვიცი, გონებს კაი იქნება, კაი აზრი იქნება, ეს არის ესე საცდელი არხი იყო, დებდი ჩემს ახალესო ვიდეოებს, ასე რომ ვთქვათ, მეხალისებოდა YouTube-ი, ეხაც მეხალისება, როცა დებ YouTube-ში რამე ვიდეოს და ასე შემდეგ. და რა ვიცი, ბევრი ლაპარაკი ვარ გამომივიდეს, გთხოვთ იაქტიუროთ, ავიდეთ მალე 1000 ნახვაზე. ჩამოვეხა მიკროფონი, ველოდები დღით დღე, ველოდები მეგობრებო, გამოვიწერე 28 იანვარს და წესით უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ დაიგვიანა ეს ყველა რამე მოხდა, არ ვიცი ზუსტად და გავარკვე აუცილებლად, მაქვს მწვანე ფონი, ამ მწვანე ფონს ჭირდება დასადგმი, მაგასაც გავაკეთე აუცილებლად, ვეცდები, უნდა ვიყიდო შტატივი და რომ დავდო კამერა და გადავიღო და რა ვიცი, რა იმედია, კაი ვიდეოები გავმივა, ვეცდები რომ გასიამოვნოთ, მეგობრებო, ასე რომ რავი, დავამთავრებ, მეგობრებო, დალაიქეთ ეს ვიდეოც და აკომენტარეთ, რავი, თქვენი იდეები შემოთავაზეთ, რა შეიძლება გავაკეთო მე და რავი, შეიძლება თქვენიცით მომავალში შეხვედრამდე, მეგობრებო, მაგრამ